ივანო მერაბიშვილმა გუშინ გააკეთა განცხადება, რომ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება კაგებეშნიკური მეთოდით აპატიმრებს ხალხს. და მას ეთყობა დაავიწყდა, როგორ აპატიმრებდნენ თვითონ ხალხს. რაღაც აბსურდული ბრალდებებით. ამის ნათელი დასტურია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მასმედიასთან ურთიერთობის მრჩეველი სიმონ კილაძე, რომელიც იქნა დაპატიმრებული კაბინეტში, მას დაადეს ბორკილები და წაუყენეს ბრალდება ჯაშუობის და სახელმწიფოს ბრალდების მუხლით. დღესაც გაურკვეველია და დაუდგენელია გამოძიებით, რომელი ქვეყნის სასარგებლო ჯაშუშობდა ეს პიროვნება. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს შეგვაქვს განცხადება ამ აბსურდული ბრალდების გამო, ამ საქმის გამო, რომელიც შეეკერა მაშინდელმა ხელისუფლებამ, კერძოდ ვანო მერაბიშვილმა, პრეზიდენტის მაშინდელმა ადმინისტრაციის უფროსმა გიორგი არველაძემ და იმედი გვაქვს, რომ მოხდება რეაბილიტაცია ბატონ სიმონ კილაძისი, ხოლო ეს ხალხი კი მიეცემიან პასუხისგებაში, ვინაიდან ესეთი საქმე შედგეს იმის გამო, რომ მაშინ გირგვლიანის ახალი მოხდარიყო და გადაეფარათ ეს თემა. ჩემს წინააღმდეგ განხორციელდა ზეწოლა, ეს მოხდა კონტრდაზვერვის დეპარტამენტის დირექტორის კაბინეტში. მან მაჩვენა კადრები. მე როგორ მივდიოდი სამსახურში, როგორ მოვდიოდი, რას ვაკეთებდი კომპიუტერთან, ჩემს სამსახურო მოვალეობას ვასრულებდი და მითხრა, რომ აი ეს ჩვენ გვაქვს სამხილი შენს წინააღმდეგ. ცოტა ასე ვთქვათ, არასერიოზული სამხილია. შემდეგ მან მაჩვენა გადაღებული კადრები, ჩემი შვილები როგორ მიდიან სასწავლებლად, როგორ მოდიან და მითხრა, რომ შენ თავი თუ არ გებრალება, შვილები მაინც შეიბრალეო. შემდეგ მე იძულებული გავხდი მიმეღო ძალიან მძიმე გადაწყვეტილება ჩემი სინდისის წინააღმდეგ და დავთანხმებულიყავი მათ მიერ წამოყენებული ბრალდებებზე და მეღიარებინა არ ჩადენილი დანაშაული. მე მოვითხო შემოწმდეს ეს ყველაფერი, დადგინეს ჭეშმარიტება და შემდეგ რეაბილიტაცია. ხოლო ის პირები, რომლებიც ასე ვთქვათ, დადგინდება, რომ ჩემს წინააღმდეგ აღძრეს სრულ ბრალდება, ან ჩაიდინეს დანაშაული, რასაკვირველია დასჯილი იქნება.